და დავუძღო ბუთანის შემოქმედი ჯგუფის ყველა წევრი. ვიცით, ქუსმენია, ვუყურებთ მათ შემოქმედებას, ქრისტის სათნოა. რაც შეეხება ელექსო გელაშვილს, ჩვენ ვიხარია, რომ ასეთი ერთგული ახალგაზრდა, აღნიშნავ, რომ მე მასთან ერთად ვიყავი ჯგუფთან ერთად ქალაქ ქერჩში, სადაც რამდენიმე წლის წინ ჩვენ მოვილოცეთ ეს ქართველებისთვის წმინდა ადგილი, სისხლიანი ადგილი და წელსაც ვაპირებდით, ჩემი თხოვნა იყო, მე მიმართე გიგი უგულავას, მაგრამ შეხვედრაზე ამ თაობაზე და სამწუხაროდ არის უარი ჩემთან შეხვედრა და ეს ჩემი სურვილი, რომ მე რამდენიმე ბორჯომებთან ერთად და ლექსოსთან ერთად ისევ ჩავსულიყავით და გვენახა ჩვენი წინაპრების სათვალები, მათ შორის მრავალი ბორჯომელი, მათ შორის ვიცაჩემიც, რომელიც გმირულად დაიღუპა დიდომში. ალბათ მომავალში ჩვენ ამის შესაძლებლობა გვექნება. რაც შეეხება ქართულ ენას, ნუ ვიფიქრებთ, რომ განსაცდელი ჩვენ ენაზე არ არის. დღესაც არის ქართული ენის შენახვის, მისი მოფერების აუცილებლობა. არ არის დასამალი, რომ რამდენიმე წლის წინ უწმინდეს მოახსენეს, რომ თავისუფლების ინსტიტუტმა მოამზადა პროექტი, მომზადებული იყო პროექტი, რომ საქართველოში მეორე სახელმწიფო ენა ყოფილიყო ინგლისური. ჩვენ ახლა მეორე უკიდურებაში ვართ. ყველგან ინგლისური, ყველგან მოთხოვნა, ყველგან წარწერა და ცხადია. როცა ჩვენ დავდივართ მსოფლიოს სხვა ქვეყნებში ან ევროპაში, ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრი წარწერა არანაირად არ არის ინგლისურზე, მხოლოდ მშობლიურ ენაზე. ასევეა ტელევიზია, ასევე მასმედია. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ქართველებისთვის გარკვეული მიდრეკილება გვაქვს მიმბაძველობის. ჩვენი სისუსტე იყო მრავალი საუკუნის მანძილზე. სპარსი იყო, სპარსულად ცნობდით, ეგზარქოსები იყვნენ, ასე საუბრობდით, დღეს სხვა ადოა. ამიტომ გამოსავალი არის, რომ ხალხმა, ადამიანმა, მასწავლებელმა, მინისტრმა, ყველამ მოუსმინოს, უწმინდეს. არა გარეგნულად, არა არჩევნების დროს, არამედ სერიოზულად, ღრმად, უწმინდეს ის სიტყვის და სურვილის გათვალისწინებით. რაც შეეხება ამ ფილმს, ნაწილი ამ ფილმის მახნაგახი ვიცი და ეს კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ, გამოვთქვამ წუხილს, რომ ასეთი შემოქმედება, ასეთი ასე ვთქვათ ეროვნული მეთოდის შემოქმედება არ არის ფართოდ. ანუ ჩანს, რომ შემოქმედი ჯგუფს არ აქვს სერიოზული სახელმწიფოებრივი დახმარება. და ჩემი სურვილი ყოველთვის ასე იყო, რომ ის დრო, რაც მასმედიაში არის განკუთვნილი რაღაც ისეთ შოუებისთვის, ესე გადაცემების, ან სერიალებისთვის, მექსიკური სერიალებისთვის, ან სადაც გადაცემები, სადაც საუბრობენ, ვინ ვის ცოლია, ვინ ვის გაშორდა, ვინ როდის შეიყვარა და ბევრი რამ, რომელიც იწვევს უფროს თაობაში, არა ახალგაზრდა, არამედ უფროს თაობაში, წენას, დაბრკოლებას, ჩუმად გულში, სახლში, ოჯახში, ამას საუბრისას, დასაწყვეტია, რომ ასეთი სერიოზული შემოქმედება არ არის ყოველდღიური, არა დედაენის დღეს, ხსენების დღეს, არამედ ყოველდღიური შემეცნებითი, ესე იგი ქადაგება, თუ ქართულ ერზე იქნება, ისტორიაზე, ენაზე, მამულზე და ასე შემდეგ. რაც შეეხება იმ დეტალს, დისკოს, ეს ცნობილი დისკო, მე ამის შესახებ რამდენიმე წლის წინ შევიტყვე, რა თქმა უნდა, ეს იყო ინგლისურ-რუსოვანი, რუსულენოვანი გამოცემა და იქ რა თქმა უნდა არ იყო
ნახსენები, რომ ამ დისკოს ასე ვთქვათ, განმარტება ხდებოდა პროტოკოლურ და ასე ჭამურ ენაზე დამწერლობაზე, ანუ ქართულ ფუძეზე, იქ სხვა მტკიცებები არის, მაგრამ ფაქტია, რომ ღმერთი ზოგჯერ, როდესაც ადამიანი დაიმსახურებს, როგორც დაიმსახურა მათემატიკოსმა კვეშელავამ, უხსნის ქართულებს თავისი ერის საიდუმლოებას. მე ეს არ მიკვირს და ამ დისკოს მე ვფიქრობ განმარტება და გავრცელება ამ ასე ვთქვათ დამტკიცება, ამ მეცნიერული დამტკიცების მომავალში ალბათ ამას სჭირდება ძალიან სერიოზული სახელმწიფოებრივი დახმარება და ნამდვილად ცნობილი იქნება მთელი მსოფლიოსთვის. და ბოლოს დავძენ, ეს ჭარნული მეგრული ასე ვთქვათ ეს ნიჭი, ამ რაც არის გამარტება, კიდევ ერთხელ გამახსენდა, რომ უყურებდი, ტულა ცხონაგული მამაჩემი არ ტრაბახობდა, რომ მეგრელები 20%-იანი ან 100%-იანი ქართველები ვართო, თურმე ეს გარკვეული კუთხური სიამაყე და გარკვეული ქართული ტრაბახი თლად უსაფუძვლო არ ყოფილა. ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ ყველა კუთხეს თანაბრად აქვს დამსახურება ერთიანი ქართული სახელმწიფოს ერის ცნობიერების და ენის ჩამოყალიბებაში. არც ერთი მეორეზე დიდად უკეთესი არის. ერთი არიან თანაბარი, მოსიყვარულე და არც სხვა უკიდურესობა, რომელსაც ჩვენი ოჯახი, ჩემი ახლობლები არ ეთანხმებოდნენ, რომელსაც ზოგი მეგრელი პასპორტს იღებდა და წერდა, რომ ის ეროვნებით მეგრელია, ეს ღვთის წინაშე დიდი ცოდვა იყო და არც დავიწყება საკუთარი კუთხის და გავრცელა დედაქალაქში ან საზოგადოებრივ და მიტოვება თავისი მშობლიური სოფლის, თავისი დღევანდელ დღეს დაცალიერებული ულამაზესი კუთხეები. ეს ნიშნავს ეროვნული თვითშიგნება და ეროვნული ასე აზროვნება დაკნინებულია საქართველოში. ამიტომ შევთხოვოთ უფალს, ვთხოვოთ ისაც ეს ევალება, რომ ნაკლებად იყოს ეს მექსიკური სერიალება, ნაკლებად იყოს შოუ და უფრო მეტად იყოს ასეთი ღრმა, სერიოზული, დინჯი გადაცემები, სადაც ჩვენ ბავშვებთან ერთად დავჯდებით ტელევიზორთან და არ შეგწყვება და უფროსი კაცი იძულებული არ იქნება გავიდეს მეორე ოთახში. ამას უსურებ მე ჩემერს, ამას უსურებ ხელისუფლებას, განათლების მინისტრს და ყველას. კიდევ ერთხელ მინდა დაგუცო, კიდევ ერთხელ დავლოცო შემოქმედითი ეს არაჩვეულებრივი ჯგუფი და ბევრია კიდე სასწავლი. მოგზანდით გარდამწვანე მონასტრის წელს, მოგზანდით ნეზრი, ეს არის უნიკალური ასე ვთქვათ ადგილი, რომელსაც მე ეჭვმაგ და ღმერთმა ქნას, რომ ასეთი რამ აღმოჩენები იმ ნეზრში, სადღაც მიწაში, რომელიც ახლა დამალულია, აუცილებლად ამოვა. იმიტომ რომ ნეზრი, ეს არის ისეთი რამ, აი როგორც მე დამალული საიდუმლოება ჩვენი ერის ნეზრის ნანგრევები, რომელიც არის აი აქ ჩვენთან ახლოს. დავოცული იყავით ყველა.